ახალი წელს მოახლოებასთან ერთად პიროტექნიკის გაყიდვა და გამოყენება აქტიურად დაიწყო. მათი არასწორი გამოყენება კი ხშირად დამწრობითა და სხეულის მძიმე დაზიანებებით სრულდება. რისი მაგალითიც არაერთხელ გაჩვენა გასული წლის სტატისტიკა. ამის შესახებ პარტია ანადოლიძე ხალხისთვის წევრმა ნინო წილაძემ ისაუბრა და ინიციატივა დაარეგისტრირა. მისი თქმით მნიშვნელოვანია უზრუნველყოფილი იყოს საჯარო სივრცეებისა და კონკრეტული საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილების განსაზღვრა, სადაც აიკრძალება პიროტექნიკის გამოყენება დღის ნებისმიერ მონაკვეთში, მათ შორის სადღესასწაულო დღეებში. წინა საახალწლო პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პიროტექნიკის გამოყენების კონტროლის გამკაცრება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ბოლო სამი წლის სტატისტიკური მონაცემებით მთელ საქართველოში 160 შემთხვევა დაფიქსირდა ჯანმრთელობის დაზიანების, პიროტექნიკის არასწორი უკონტროლო გამოყენების გამო და შესაბამისად თბილისში 92 შემთხვევა გახდა ჩვენთვის ცნობილი, მათ შორის იყვნენ არასრულწლოვნები. შესაბამისად ჩვენი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობით, ამ შემთხვევაში საკრებულოს და მერის პირდაპირი პასუხისმგებლობაა, რომ ერთობლივად ვიმუშაოთ და გავაკონტროლოთ მოხმარების პროცესი, პიროტექნიკის გამოყენების პროცესი. შესაბამისად ჩვენ პარტია ხალხისთვის წარმოუდგენთ წინადადებას თბილისის საკრებულოს და მერიას იმისთვის, რომ აქტიურად მოხდეს და განისაზღვროს მუნიციპალიტეტში ის ადგილები, სადაც იქნება აკრძალული დღის ნებისმიერ მონაკვეთში, მათ შორის სადღესასწაულო პერიოდში პიროტექნიკის გამოყენება. ეს არის საჯარო სივრცეები მუნიციპალიტეტში, ადამიანების საჯარო თავშეყრის ადგილები. მაგალითად განსაკუთრებულად აღსანიშნავია მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსების აივნები. მნიშვნელოვანია აღნიშნოთ რეალიზაციის ობიექტებში პირადობის დამადასტურებელი საბუთის კონტროლი და ამის პირდაპირი პასუხისმგებლობა ენიჭება მუნიციპალურ ინსპექციას, რადგან თავიდან ავიცილოთ არასრულწლოვნებისადმი მიყიდვა პიროტექნიკის ნაკეთობების და ბოლოს აკუსტიკური ხმაურის კონტროლი. და ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი და ინიციატივა, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ გონივრულ ვადაში გაიზიაროს საკრებულო. საკუთრებით ჩვენთვის, პარტია ხალხისთვის, ესეთი